ერთ-ერთი საუკეთესო მეთოდი, რომ ისწავლო ახალი ენა, იტალიურიც, არის სურათების აღწერა. მინდა ამაში დაგეხმარო. შემოგთავაზებ ახალ სავარჯიშოს. დააკვირდი კარგად ამ სურათს და ჩამოთვალე ხუთი სიტყვა, ხუთი რამე, რასაც ხედავ ამ სურათზე. თუ გინდა შეგიძლია დაპაუზო ვიდეო, რომ დრო გქონდეს ფიქრისთვის და ძებნისთვის. აი ჩემი ხუთი სიტყვა. პირველი. Foresta. ტყე. მეორე. Persona. ადამიანი. მესამე. Schiena. ზურგი. მეოთხე. Silenzio. სიჩუმე. მეხუთე. Alberi. ხეები. დაწერე კომენტარებში შენი სიტყვები და მომწერე პირადში, რომ მეტი გაიგო ჩემს გაკვეთილებთან დაკავშირებით. გელოდები.